ბოლნელი ახალაშენებული სოციალური სახლის მცხოვრებლებს პრობლემები შეექმნათ. ისინი ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ უსამართლოდ მიუვიდათ სასმელი წყლის გადასახადი. მათი თქმით, აღწერა საერთო მრიცხველიდან ხორციელდება და არა ინდივიდუალურიდან. Მიყენია სოჩიკი გარეთ. მოვიდონ შეამოწმოს ჩემი სოჩიკები. Რამდენიც იქნება გადასახდელი, გადავიხდი აი იმას, დამატებით. ორი წლის გარანტია გვაქვს ჩვენ აქ. ხელშეკრულებაში წერია, რომ უნდა გადაიხადონ ყველა გამგეობა მის ჩვენი ისა დავალიანება იქნება თუ რაც იქნება. ამ დროს მოვიდნენ და გარეთ გვიჭრიან, ხო, 10 ტონას იხთიან და 10 ტონა არავის არ აქვს დაწერილი ჯერ. Და მოვიდა წყლისკაცი და გარედან გვიჭრიან იმას წყალს. ერთხელ არ გვინახე ამ 6 თვის განმავლობაში რომ მოსულიყო და გაესიჯა ჩვენი მრიცხველები. ერთხელ არ გამოსულა ასეთი შემთხვევა არ ყოფილა. აგერ არიან მაცხოვრებელი სულ. სოციალურ სახლში 2013 წლის 26 მაისში ასახლეს 12 ოჯახი, აქედან 6 დევნილია, ხოლო 6 სოციალურად დაუცველი. მათი კომუნალური ხარჯების ანაზღაურება ხელშეკრულების თანახმად მუნიციპალიტეტმა იტვირთა. თუმცა განსაზღვრულ რაოდენობის ზემოთ სასმელი წყლის თანხას ხელმძღვანელობა არ იხდის. მოსახლეობის ბრალდებას, რომ უკანონოდ და არასწორად ხდება დავალიანების აღწერა, წყალკომპანია არასწორს უწოდებს და აცხადებს, რომ მათი ქმედება სამართლებრივ ნორმებში ხორციელდება. მან დააყენია საერთო მრიცხველი. საიდანაც ჩვენი კომპანია იღებს მონაცემებს და იმის მიხედვით ვარიცხავთ წყლის გადასახადს. ინდივიდუალური მრიცხველიდან ეს ჩვენ არ ვეშახურებთ მაგ მრიცხველებს, როცა აშენდა შენობა, თვითონ მშენებელმა დაამონტაჟა, ჩვენს მიერ არ არის გადაპლომბილი. მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ თითოეულ ოჯახს გახარჯული წყლის 10 კუბურ მეტრის გადასახადს უფარავენ. ისე ყოველას ინდივიდუალურად დააქვს და მიიღო ნახა კორძაძემ წასულები იყვნენ თვითონ და ეხა მე არ მახსოვს გვარი, მაგრამ ვიღაცას 800 ტონა წყალი აქვს დახარჯული. კი, ერთ ადამიანზე ვიღაცას ეხა 50 კუბი აქვს დახარჯული. არ წარმოუდგენელი ეხა 800 ტონა წყალი დახარჯო. და ამ პირობების შესაბამისად მაგათ ჩადებული ჰქონდათ რომ 10 კუბის ფულს საფასურს გადაუხდი და გამგეობა. დანარჩენს გადაიხდიდნენ თვითონ. სოციალური სახლის მცხოვრებლები ასევე აპროტესტებენ იმასაც, რომ მათი თქმით იანვრის თვიდან რაიონის ხელმძღვანელობა ყველა კომუნალურ გადასახადზე შეღავას შეუწყვეთს. ახალი წლიდან გვეუბნებიან კიდევ მოემზადეთო და დენი და გაზი თქვენ გადასახდელი იქნება. ეს ფარობა გეუნებათ? დიახ. უკვე შესავალი გაგვიკეთეს და მე რაი აგერ დაიწყო დაიწყო წყლით. ბენეფიციარები საცხოვრებელი ბინაში დახარჯული ელექტროენერგიის 250 ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოციალური სამსახურის უფროსმა აღნიშნული არც უარყო და არც დაადასტურა, თუმცა განმარტა, რომ ხელშეკრულების პირობები ბენეფიციარებმა თავად დაარღვიეს. ისიც ჩადებულია იმაში, ხა ორწლიანი ხელშეკრულება კი დადებულია, მაგრამ პირობებს უყენებს გამგეობა მაგათ, ხო, გადამხდელი გამგეობა და ამიტომ ხა ორწლიანი ხელშეკრულება გვდა ვერ დამირღვევენო. თუ პირობებს დაარღვევ, სამართალშიც მიცემ ადამიანს არა თუ შეუწყვიტავ მარტო გადახდას და ამიტომ იმის თქვა რომ ჩვენ ორწლიანი ხელშეკრულება გვქონდა ვერ დაგვიღებენ ეს ტყუილია. მაგათმა პირობა დაარღვიეს და შეუძლია მუნიციპალიტეტს ძალიან თავისუფლად რომ გადაშეუწყვიტოს ხელშეკრულება. 4 წლიანია ეს პროექტი, 4 წლის შემდეგ ასე არის ჩადებული კანონში. ხა მაგათ იმ სახლებიდან ნამდვილად არავინ არ გამოიყვანს. მე ეჭვი არ მეპარება მაგაში ხა 4 წელიწადში ვერაფერს ვერ გამდიდრდებიან ის ადამიანები რომლებმაც მინიმალური საცხოვრებელი ფართი მიიღეს, ხო? მაგრამ შეიძლება ვიღაცა მცხოვრისა გაიუმჯობესოს თავისი საცხოვრებელი პირობები. აღარ მოუნდეს იმ პატარა ბინაში ცხოვრება და იყიდოს ან უკეთესი ბინა, ან სხვაგან გადავიდეს. ამიტომ ეს ბინა ასეთ მდგომარეობაში, კარგი, ლამაზი და კომფორტულ მდგომარეობაში უნდა გადაბარდეს სხვა ისეთივე გაჭირვებულს, როგორებიც ეგენი იყვნენ. სოციალური სახლის მცხოვრებლები ამბობენ, რომ თუ მათ კომუნალურ გადასახადებზე დახმარება შეუწყდებათ, ამ შემთხვევაში ბინები უნდა დაუკანონდეთ. თუმცა სოციალური სამსახურის უფროსის თქმით, პირობებს გამგეობა აყენებს და ვინაიდა ხელშეკრულების პირობა თავად ბენეფიციარებმა დაარღვიეს, მუნიციპალიტეტს შეუძლია შეუწყვიტოს დახმარება კომუნალურ გადასახადებზე. აღნიშნული საცხოვრებელი შვეიცარიული ფონდის დახმარებით აშენდა, ხოლო მისი ინვენტარიზაცია ადგილობრივმა მთავრობამ მოახდინა და აქ ოჯახები 4 წლის ვადით არიან შესახლებული. მათ ყოველთვიურად კონტროლს სოციალური სამსახური უწევთ. ეს არის სიბინძური. და მეც მეორე საზიზღრობა ეს არის. რაიონის ხელმძღვანელობა მუნდა მიაქციოს ყურადღება, როგორ არ გაივლიან და გამოივლიან ნაკანატა. არ ხედავენ მაგას, როგორ არის ჩამოძონძილი? ჩვენთან არ დაამდგარა ეს პრობლემა, ეხა თქვენგან მესმის და ზედამხედველობამ არ ვიცი ამ თემაზე რატო არ გიპასუხათ. მე პირიქით ზედამხედველობისგან მოვიკითხავ თუ არის ეხა ეს პრობლემა და მოსახსნელია, უნებრივია, უნდა მოიხსნას. იერსახეს თუ აფუჭებს, უნდა მოიხსნას, რა თქმა უნდა.
ამ სიუჟეტის ეთერში გასვლიდან ერთი თვე გავიდა, თუმცა ძველი აბრავ კვლავ მყარად დგას ქალაქის იერსახის სადარაჯოზე. არასამთავრობო ორგანიზაცია ქალიდან სამყაროს პროექტში გოგონების გააქტიურება რეალური ცვლილებებისათვის ჩართულია ბოლნისის რაიონის სამი საჯარო სკოლა, სოფელ ნახიდურის, ბოლნისის და რაჭისუბნის. ამ პროექტის ფარგლებში რაჭისუბნის მოსწავლეებმა თავიანთ თანატოლებს უმასპინძლეს და სტუმრებს ქართული თანამედროვე პოეტის ნიკოლოზ რეხვევიშვილის შემოქმედება გააცნეს. ჩვენ ჩავატარეთ ღონისძიება ნიკოლოზ რეხვევიშვილზე, წარმოადგენთ მისი ლექსები. ეს ლექსების წარმოადგენა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მეტნაკლებად ცნობილი პოეტი არის და ჩვენ გსურს, რომ უფრო ფართო მაყურებელს გავაცნოთ მისი პოეზიის შემოქმედება. და ეს პროექტი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც სამერის წარმომადგენლები ვართ ამ ღონისძიებაზე და ვცდილობთ, რომ კარგად გავიცნოთ ერთმანეთი და მათი კულტურა შევისწავლოთ. რადგან ჩვენ უმასპინძლეთ სხვა ერის წარმომადგენლებს ჩვენ თანატოლებს, გავაცანით ქართული შემოქმედება. მათ ალბათ იცოდნენ, მაგრამ შევიცადეთ, რომ უფრო ღრმად შეესწავლოთ ქართული შემოქმედება და რა თქმა უნდა ჩვენი პოეტი ნიკოლოზ რეხვევიშვილი. ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც რომ ჩვენ ვცხოვრობთ საქართველოში, აუცილებლად უნდა ვისწავლოთ და ვიცოდეთ ქართული ენა. ტრენინგებიც გენდერული თანასწორობის შესახებ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. დაიჭექა, დაიკუხა, ლექსია თუ მეხია, პოეზია ქუხილია, გაზაფხულის ქუხილი, სიყვარულის სიხარული. ღონისძიების დასრულების შემდეგ მოსწავლეებმა დამსწრე საზოგადოებას გენდერულ თანასწორობაზე ესაუბრეს და გააცნეს ყველა ის ინფორმაცია, რაც მათ პროექტის ფარგლებში მიიღეს. უმეტესობა ალბათ იცის, რომ ირანში ქალი არის სასტიკ დისკრიმინაციის განცდიდან და ბევრად დაუცველები არიან. მამა, ჩვენ ვისაუბრეთ გენდერული თანასწორობის შესახებ. რამოდენიმე თვის განმავლობაში ამაზე გვიტარდებოდა ტრენინგი და შევაჯამეთ, დღეს ყო შემაჯამებელი დღე, ანუ რა გავიგეთ ჩვენ და გავაცანით აქ მოსულ ბავშვებსაც. უნდა ვიყოთ ტოლერანტები ადამიანები ერთმანეთის მიმართ და ყველა ადამიანი უნდა იყოს განწყობილი ძალადობის წინააღმდეგ. პროექტი დასრულების ფაზაშია, მალე დასრულდება და გვირგვინებთ კონფერენციით, რომელშიც ორივე სქესი წარმოადგენს სხვა მიეცეს უფლებება თანაბრად. გოგონების გააქტიურება რეალური ცვლილებებისათვის უკვე რამდენიმე თვეა, რაც ხორციელდება. მას ფინანსურ დახმარებას ქალთა ფონდი უწევს. პროექტი მალე დიდი კონფერენციით დასრულდება, სადაც ყველა ის სკოლა დასაჩუქრდება, რომელიც ჩართული იყო ღონისძიებებში. გარკვეულ საკითხებში უკეთესია შეიძლება წარმოაჩინოს თავი ქალმა, ვიდრე მამაკაცმა. ბოლნისში სოფელ რატევნის მინის სტადიონზე ბავშვთა ფეხბურთის ტურნირი ჩატარდა ელიტლიგა, სადაც ერთმანეთს ბოლნისისა და გორის გუნდები დაუპირისპირდნენ. საქართველოს მასშტაბით ელიტლიგის გათამაშებაში 12 გუნდი მონაწილეობს, ხოლო ბოლნისში 4 გუნდს ხვდება. ეს ტურნირი მიზნად ისახავს ბავშვთა ფეხბურთის განვითარებას და საუკეთესო მონაცემების სპორტსმენების გამოვლენას. დღეს თამაში გონდა ბოლნისის სიონთან. ანგარიშის საღამო მომორჩა, ორი გუნდი ყმაყოფილი დარჩა. ძალიან კარგი ტურნირია და იმედია, რომ ამ ტურნირით საქართველოსში მრავალი ნიჭიერი ფეხბურთელი გაიზრდება. და ეს ტურნირი ემსახურება ბავშვების გაზრდას. ბავშვები იზრდებიან, ეუფლებიან თამაშის დონეს. სხვადასხვა რაიონებიდან ჩამოდიან. გორი, მაგალითად, დღეს გორი იყო. თბილისის გუნდები ავაზა, დინამო. ამათან ისწავლიან ფეხბურთის თამაშს. ერთმანეთში რო ვითამაშოთ, არაფერი არ გამოვა. ასე რომ ძალიან კაი ტურნირია. მადლობა სპორტსკოლის ხელმძღვანელობას, რომელიც გვაფინანსებს და ყველანაირად გვიდგას გვერდში. შენი არ გაუშვა. ოჩა. შენია. არა.